მოგესალ მებით დიაჯიზე მომღერალინუცა ბუზალაძე სოციალურ ქსელში გავრცელებული ინფორმაციას და აფიშას ეხმაურება, სადაც წერია, რომ ის რუს მომღერალ ლეონიდ აგუტინთან ერთად კონცერტს გამართავს. ბოლო დროს სოციალურ ქსელებში ხშირად იწერება, რომ ნუცა მოსკოვში აპირებს წასვლას. ამ ყველაფერს ის ტყუილს უწოდებს. მეგობრებო, ეს ინფორმაცია არის ფეიქი. ჩემი მეგობრის ქორწილია რომში და ვაპირებთ კარგად გავერთოთ. და ეს ბანერი ვინ გააკეთა? ნამდვილად არ ვიცი. ნახვამდის წერს სოციალურ ქსელში ნუცა ბუზალაძე. როგორც ნუცა აღნიშნავს, ის მოსკოვში საქმიან ვიზიტებს არ აპირებს. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხირათა, არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.